მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვისაუბრებთ პურების შესახებ. სამი ყველაზე მარგებელი პური, რაც შეიძლება ადამიანმა შეჭამოს. პირველი, უნდა ვთქვათ, რომ ჩოლებრივ თეთრ პურს როცა ჭამთ, ეგ ზრდის რამდენიმე მნიშვნელოვანი დაავადების რისკს, მათ შორის სიმსივნეების რისკს, სიმსუქნის რისკს, დიაბეტის რისკს, გულ-სისხლძარღვთა დაავადების რისკს, მაღალი ქოლესტერინის რისკს და ბევრი დაავადების რისკს ზრდის. შესაბამისად, ძალიან პრიორიტეტი უნდა იყოს მისი მთავარი ჯანსაღი ალტერნატივის მოძებნა. აი ეგ ამოცანა მქონდა, აქედან გამომდინარე სამი ყველაზე მთავარი პური, რაც შეგიძლიათ მიირთვათ და რატო. პირველი არის შვრიის პური, აი ჰერკულესი სროვეძახით, ეგ არის შვრია და მაგისი პური. ჯერ ერთი ძალიან ადვილი დასამზადებელია, თქვენთან შეგიძლიათ დაამზადოთ. მეორე, დაბალ კალორიულია შედარებით ჩვეულებრივ პურთან, 235 კალორია შეიცავს, 252 შეიცავს ჩვეულებრივი თეთრი პური, ზოგი მეტ შეიცავს, ზოგი შეიცავს 270. საკვე ბოჭკოები აქვს 4 გრამი. ეხა ის კონტექსტში რო ჩავსვათ, მნიშვნელოვანია საჭმომომნელებელი სისტემის ნორმალური ფუნქციონირებისთვის და მეორე 4 გრამ შეიცავს კიდე ბეტა გლუკონს, ან ჯამში 8 გრამი. ეს მიიჩნევა ძალიან მაღალ დონეთ რეალურად საკვები ბოჭკოების და ცილებს შეიცავს 10 გრამს. ესიც, აი რო შევადაროთ, მაგალითად კვერცხი ხო წარმოგიდგენიათ, რომ ბევრ ცილებს შეიცავს და კვერცხი, დიდი ზომის კვერცხი შეიცავს დაახლოებით 6 გრამ ცილას და ეს პური, შვრიის პური შეიცავს 10 გრამ ცილას, ანუ ბევრად მეტ შეიცავს 100 გრამზე. თუმცა, ანუ კვერცხი 100 გრამზე 12 გრამ ცილას შეიცავს, ანუ ჯამში კვერცხი მეტი გამოდის, მაგრამ მაინც 10 გრამი ცილა ცოტას არ მიეკუთვნება, იმის გათვალისწინებით, რომ კვერცხი ძალიან დიდი წილი უჭირავს ცილას. და გლიკემიური ინდექსი აქ ძალიან დაბალია. ნიშნავს ეს, რომ აქვს 55. პურებს შორის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი გლიკემიური ინდექსი აქვს, ანუ სისხლში გლუკოზის დონეს არ წევს ზევით. ეგ არის მთავარი მახასიათებელი. აი ახლა ეს ყველაფერი, რომ ერთად ვთქვათ, ერთ-ერთი ნამდვილად საუკეთესო თვისებები აქვს და ამას უნდა დავუმატოთ კიდე ბეტა გლუკონის შემცველობა, რომელიც ქოლესტერინის დონეს სისხლში ამცირებს დაახლოებით 10%. ეს 10 შეიძლება ცოტა ჟღერს, მაგრამ ორგანიზმის კატასტროფულად მნიშვნელოვანი 10%-ია. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ბეტა გლუკონი არის. აი ჰერკულეს, რაც აძლევს ხო ეს, რომ იგლისებასავით, ესეთ შეფერი, ესეთ კონსისტენციას რო აძლევს, აი ეგ არის ბეტა გლუკონი. რომ და იმიტომ არ ვამბობენ, რომ აი არ უნდა გარეცხო რამდენჯერმე, იმიტომ ეს ბეტა გლუკონი არის ხსნადი ბოჭკოა. ხსნადი ბოჭკოა, ესე იგი წყალში იხსნება და წყალში შეიძლება გააყოლო ის და სასარგებლო თვისებები დაკარგოს. ამიტომ ბეტა გლუკონის შემცველობა ძალიან მნიშვნელოვანია შვრიის პურში და ეგ როგორ მოქმედებს, ანუ უკავშირდება ნაღვლის მჟავებს, ნაღვლის პუშტი ხო გამოყოს ნაღვლს ღვიძლიდან, ღვიძლი გამოყოს ნაღვლს, მერე გროვდება ნაღვლის პუშტი, ნაღვლის პუშტიდან ჩამოდის ეს ნაღველი, აი ნაღვლს უკავშირდება და არაძლევს საშუალებას ორგანიზმს, რომ ქოლესტერინი შეიწოვოს. აი ეს არის მთელი მუღამი, ესე ვთქვათ. იგივე საკეთებს ნახშირწყლებზე, ანუ შაქარზე. ანუ შაქარს არაძლევს საშუალებას შეიწოვოს ორგანიზმმა, ნელ-ნელა იწოვებს, ნელ-ნელა რა თქმა უნდა შეიწოვს ორგანიზმი მაგას, მაგრამ ანელებს მნიშვნელოვნად. აი ეს მეორე მნიშვნელოვანი თვისება რაც აქვს. ასევე ნაწლავის მიკროფლორას აუმჯობესებს. ესიც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს მიკროფლორა განაგებს და პასუხისგებელია ადამიანის იმუნური სისტემის ძალიან დიდ ნაწილზე. ასევე აქ ანთების საწინააღმდეგო მოქმედება. ამიტომ ეს ანთების საწინააღმდეგო მოქმედება შეიძლება ჟღერს თვითონ არაფერი, მაგრამ სინამდვილეში ეს ანთება, ქრონიკული ანთება, რაც გროვდება ხოლმე, მერე აზიანებს უჯრედებს, უჯრედების დაზიანება იწვევს, მერე გულ-სისხლძარღვთა დაავადებებს იწვევს, სიმსივნეებსაც. ამიტომ ეს ქრონიკული ანთება ძალიან ცუდი რამეა. შეიძლება ეგონოს ვიღაცას, რომ ეს არის აუცილებელი ორგანიზმისთვის, როცა იმისთვის, რომ იმუნური პასუხია, კი არის იმუნური პასუხი, მაგრამ როცა დიდხანს გრძელდება, ის აზიანებს უჯრედებს და მერე ეგ იწვევს დაავადებებს. ამიტომ ამ ანთების დათრგუნვა არის მნიშვნელოვანი. ეხლა რა არის უსაფრთხო რაოდენობა, რაც შეიძლება მიიღოს ადამიანმა ეს შვრიის პური?
დაახლოებით არის 4-5 ნაჭერი, ანუ 4-5 ნაჭერზე მეტი არ არის სასურველი რომ მიიღოთ დღის განმავლობაში. გლუტენს არ შეიძლება, ამიტომ იმ ადამიანებს, ვისაც გლუტენის აუტანლობა აქვთ, თავისუფლად შეუძლიათ რომ მიიღონ შვრიის პური. ეხლა გადავიდეთ შემდეგ პურზე, რომელიც არის ჭვავის პური, მეორე ადგილზე გავიყვანდი, იმიტომ რომ ყველაფერი კაი აქვს რა, ანუ ყველაფერი კაი აქვს, არ ფრწკინავს, მაგრამ ყველაფერი კაი აქვს ამ პურს. ეხლა რითი გამოირჩევა ინსულინის დონეს არ ზრდის, იგივეა პრინციპში რაც შვრიის პურზე, რომ ეს გლიკემიური ინდექსი შედარებით დაბალი აქვს, ანუ გლუკოზის სპაიკებს არ იწვევს, შესაბამისად ინსულინ რეზისტენტობას არ იწვევს, შესაბამისად დიაბეტს არ იწვევს. აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე დიდი პლუსი აქვს. მეორე აქვს, რომ ადამიანს სისასის შეგრძნებას აძლევს, ან ჭამის მერე და დიდხანს არის ადამიანი დანაყრებული და ჭამს დღის განმავლობაში ნაკლებს. ესე ძალიან დიდი პლუსია. და ასევე შეიცავს ლიგნანებს, რომლებიც არის ძლიერი ანტიოქსიდანტები და სიმსივნეების რისკს ამცირებს, მნიშვნელოვანი სიმსივნეების, მათ შორის მსხვილი ნაწლავის სიმსივნის, მკერდის კიბოსი და ბევრი სიმსივნის, რეალურად ამ სიმსივნების რისკს ამცირებს ამ ანტიოქსიდანტების შემცველობის გამო. ეხლა კალორიულობა 260, ნუ საშუალო კალორია აქვს რა, არც მეტი, არც ნაკლები. 8 გრამი ცილები, ცილის შემცველობითაც ვერ დაიკვეხნის, მაგრამ ცილიც არ არის. 6 გრამი ბოჭკო, ბოჭკოსთვისაც კაია 6 გრამი ძალიან, და შაქარი აქვს დაბალი. ანუ ყველაფერი კაია, მოკლედ, ანუ აი რო თქვათ აი ტოიოტა პრიუსი რაც არის, დაახლოებით ეგ არის რა, რომ ანუ არ არის იდეალური, უფრო კარგიც არსებობს, მაგრამ ყველაფერი კარგია. გლიკემიური ინდექსი 60-ა, ესეც კარგია. ასე რომ შრიეს ჭვავის პური ძალიან კაი პურია, ხელმისაწვდომია, ბევრგან იყიდება. ნუ აი თავარი კითხვა ეგ არის რა, რომ ნამდვილი არის თუ არა, როცა ყიდულოს. ხო მე არ ვიცი ეგენი, არ შემიმოწმებია და არც მაგის საშუალება ნამდვილია თუ არა ეს, მაგრამ თუ ნამდვილია, რაც აწერია, მაშინ კარგია ძალიან ჭვავის პური, რო ჭამოს ადამიანმა ჩვეულებრივი პურის ნაცვლად. და სრულ მარცვლოვანი ჩვეულებრივი ხორბლის პური, ეს განვიხილოთ. მესამე ადგილზე გავიყვანდი. რატო გავიყვანდი მესამე ადგილზე? ანუ კარგია ყველაფერი აბსოლუტურად, კალორიულობა 252, ცუდი არ არის. 12 გრამი ცილები, ანუ ცილებიც სავსეა. საკვები ბოჭკოები 6 გრამი, ეგის კარგი, ანუ 6 და 6-ზევით ითვლება მაღალ ბოჭკოან, ბოჭკოვანი ითვლება, რომ ეს არის კარგი და ჯანმრთელობისთვის კარგია. და 4 გრამი შაქარი, შაქარიც დაბალი აქვს, რაც ძალიან კაი. მაგრამ აი გლიკემიური ინდექსი აქვს 71, მაინც მაღალი გლიკემიური ინდექსი აქვს და ამის გამო ამჯობინებდი მაგალითად შვრიის პურს და ჭვავის პურს, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა ხორბლის პური უფრო გემრიელია. Ну, გემონების ამბავია რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემი აზრით უფრო გემრიელია. ეხა რა სარგებლები მოაქვს? კარდიოვასკულარული ან გულ-სისხლის ზარალთა და დაავადებების რისკს ამცირებს 16%-ით დაახლოებით და სიმსივნების რისკს ამცირებს 17%-ით. აი მნიშვნელოვანი, ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები აქვს სრულმარცვლოვან ხორბლის პურსაც. ამიტომ თუ მაგალითად სამი, აი სამს ვიტყოდით, რომ თქვი რომელიმე სამი პური, რომელიც არის საუკეთესო, შვრიის პური, ჭვავის პური და სრულმარცვლოვანი ხორბლის პური. აი ესე ეს დავასახელებდი მე მაგალითად ამ რანგს. და ეხლა მინდა რომ ეზეკიელის პურსაც შევე ხო მოკლედ, და ეს ეზეკიელის პური არის ძალიან პოპულარული. ეს არის ბიბლიაში არის, ესე ანუ ღმერთმა უთხრა მოკლედ ეზეკიელს, გამოცხადება იყო, რომ ან ჭამე ეს პური და იყო ეს 6 ცალი კომპონენტი ნათქვამი, რომ აი ამის მათ შორის არის ეს ხორბალი. ამიტომ არა პური ეს ბიბლიური დატვირთვა რო აქვს, არის კიდე რაღაც მარცვლოვნები, ანუ კომბინაცია მოკლედ ქერის, ხორბლის, ქერის, ეს მილეტი, ლენტისი, ესენი სიმართლეს გარდა არ ვიცი რეებია, მაგრამ არის რა რაღაცები, რომელსაც ურევენ მოკლედ ამ მარცვლოვნებას ერთმანეთში ურევენ და მაგისგან აკეთებენ პურს. ეხა ამას თან უნდა იყოს გაღივებული, ანუ ახლად გაღივებული მდგომარეობაში, რომ
ნაკლები აქ სახამებელი და უფრო ადვილად შეიწოვება, მეტი აქ ვიტამინები, მინერალები, მაგრამ ჩვენ რეალობაში, აი დღევანდელობაში, რომ რაღაც გადაირიო, რომ გააღივა ხორბალი და მე იმის პური ჭამო, იმიტომ რომ ამას მეტი ვიტამინები აქვს, ცოტა არასერიოზულობა, იმიტომ რომ ეს ვიტამინები ძალიან ხელმისაწვდომია დღეს და მინერალებიც და მაგისი მუღამით, რომ რაღაცა რთული პროცესები ატარო, მოკლედ მე არ ვარ მაგის მომხრე, ამიტომ ეზეკიელის პური ძალიან კაია, თუ იყიდება ისე პირდაპირ და ხელმისაწვდომი თუ არის ნამდვილი, ძალიან კარგია, ანუ გლიკემიური ინდექსი აქ დაახლოებით 35, ანუ ყველა ამათ ჯობია გლიკემიური ინდექსი, რაღაცებით ვერ ჯობია რა თქმა უნდა, მაგრამ აი ეგ არის რა, რომ ნამდვილის ესეთი სპონა ძნელია, ამიტომ მე პირადად ეხლა ხელი ჩაქნეული მაქვს, რომ რაღაც ქართულ ბაზარზე რომ ეზეკიელის პური ვიყიდო ნამდვილი, მე არ მჯერა, არ ვიცი, შეიძლება იყოს, მაგრამ არ მგონია. ხო, ეს იყო რის თქმას მინდოდა, მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ, თუ მოგწონთ ჩემ ვიდეოები დალაიქეთ, თუ მოგწონთ არხი გამოწერეთ, მადლობა ყურადღებისთვის.